დილის ინფო აგრძელებს თქვენთვის მუშაობას. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი თემაა სიზმრები, ხოლო ჩვენი სტუმარია ფსიქოლოგი ქალბატონი ანა ცინაძე. გამარჯობა. გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენ. ქალბატონო ანა, რა არის საერთოდ სიზმარი? მოდით აი, საერთოდ რა ფენომენია? ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემის შესახებ, მაგრამ თქვენი მოსაზრება, რა თქმა უნდა, უფრო მისაღებია. როგორც ყველაზე კომპეტენტური. რა თქმა უნდა, სიზმარი ყოველთვის იწვევდა ადამიანების ყურადღებას და ინტერესს. თუნდაც აი არისტოტელე გავიხსენეთ, რომელიც სიზმარს განიხილავდა როგორც წარმოსახვის პროდუქტს. ან დემოკრიტე, რომელიც თვლიდა, რომ სიზმარი არის გამოსხივება, რომელსაც გამოსცემენ ადამიანები და საგნები. პლატონი საერთოდ თვლიდა, რომ ეს ღვიძლის ფუნქცია, ასე ვთქვათ, ღვიძლის პროდუქტია. კი, ესეთი უცნაური აზრიც არსებობს. რა თქმა უნდა, მე როგორც ფსიქოლოგი და ფსიქოთერაპევტი, უფრო ფსიქოანალიტიკური და ანალიტიკური ფსიქოლოგიის მიდგომას შემოგთავაზებთ დღეს. ფროიდი თვლიდა, რომ სიზმარი არის არაცნობიერისკენ სამეფო გზა, არაცნობიერისკენ მიმავალი სამეფო გზა. თუმცა ფროიდს და იუნგს, რომელმაც ანალიტიკური ფსიქოლოგია შექმნა და იყო ფროიდის საუკეთესო მოწაფე, მოგეხსენებათ, თუმცა მე განზე გადგა და თავისი მიმართულება შექმნა. ის თვლიდა, რომ ფროიდი როდესაც ამბობდა, რომ სიზმარი არის ჩვენი დადგუნული, განდევნილი და განხორციელებელი სურვილების გამოხატულება, იუნგი თვლიდა, რომ ეს ასე არ არის. და რა თქმა უნდა, მას აქვს საკმაოდ მწყობრი სისტემა იმის შესახებ, რომ სიზმარი ადამიანისა და მასში მოქმედი ადამიანების, საგნები, მოვლენები თუ სხვა რაიმე ელემენტი არის თვითონ ადამიანის ფსიქიკის ნაწილი და ასე ვთქვათ, ენა სიზმრისა არის საკმაოდ მეტაფორული. ჩვენ არაცნობიერი გველაპარაკება სიმბოლოებით, სხვა ენა მან არ იცის. ანუ ეს მაინც არაცნობიერის ენა, მეტაფორული ენა. არაცნობიერთან საუბარია, მოკლედ. დიახ, სხვანაირად მას ჩვენთან საუბარი არ შეუძლია. ანუ მაგალითად თუ რაიმე სიზმარს ხედავ, ეს შენი ქვეცნობიერიდან გამომდინარეობს. კი. და ეს კარგი იქნება ცუდი სიზმარი, მაინც აი ერთი დღე რომ კარგ სიზმარს ხედავ, მეორე დღე ცუდ, მაგალითად თუ ამბობ, ჩემი ქვეცნობიერი რა დღეშია. რას გადის? საკმაოდ ასე ვთქვათ, ცუდი მდგომარეობა გაგვარია მის თქმა უნდა. იცით, კარგი და ცუდი საერთოდ ფსიქოლოგიაში ცოტა ისეთი ცნებებია, ხო, არ არსებობს თეთრი და შავი, იმიტომ რომ კარგი თქვენი გაგებით შეიძლება იყოს ცუდი არაცნობიერის გაგებით. ამიტომ ეს გააჩნია, იცით, რა განწყობით იღვიძებთ დილით აი ამ სიზმრის მერე, ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა. ერთ მნიშვნელოვნად და ცალმხრივად ვერ ვიტყვით რას ნიშნავს. იმიტომ რომ თვითონ ადამიანს აქვს თავისი ასოციაცია. ეს მისი სიზმარია, ეს თქვენი სიზმარია და მასში თქვენი სიმბოლოებია. აი, როდესაც თქვენ მიხვალთ ფსიქოანალიტიკოსთან და ის დაგისვამთ კითხვას, რა იყო ყველაზე მთავარი თქვენ სიზმარში? და თქვენ დაიწყებთ იმ ობიექტის დახასიათებას და მე იმ ობიექტს მოყვება ის ასოციაციები, რომლებიც მარტო თქვენია. აი, მაშინ მოხდება ამ სიზმრის აბსოლუტური გაშიფრვა. არ ვიცი, რამდენად მართალია ეს, როდესაც ფსიქოანალიტიკოსთან მიდის პაციენტი თუ ასე ქვია ამას. დიახ, ხან პაციენტი, ხან კლიენტი. როდესაც ის ბევრჯერ გვინახავს ფილმებში, რომ წამოწვება ტახტზე და აი ამ დროს წავიკითხე ეს, რომ ამ დროს ის სიზმარში არის და სიზმარში მოძრაობს. თუ სიმართლე არის თუ არა ეს? არა, ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ადამიანი ეხლა თუ თვალები არ აქვს დახუჭული და აქტიური წარმოსახვის მეთოდიკას არ მისდევს ამ სიტუაციაში. აი თვალები რო აქვს დახუჭული, ბევრჯერ მინახავს, რომ აი რაღაცაზე ფიქრობს და უკვე იქ არის შესული და რა თქმა უნდა, ეს არის აქტიური წარმოსახვის ესე ვთქვათ სტადია. ეს სიზმრისგან კი, რა თქმა უნდა, განსხვავდება, იმიტომ რომ ამ დროს, რა თქმა უნდა, ტვინის გარკვეული ნაწილი არ იძინებს, ისე როგორც დაუშვათ სიზმრის დროს და ეს მართლა განსხვავდება, მაგრამ ახლოს არის საკმაოდ. ქალბატონო ანა, ჩვენ როგორც წავიკითხეთ, რა პოზაშიც გძინავს, იმასაც გააჩნია, ანუ სიზმარი იმის მიხედვით გესიზმრება. აი ამასთან დაკავშირებით ეს თქვა. რა თქმა უნდა, შებოჭილი და ესეთი აი მოკაკული მდგომარეობა ხო, როდესაც რა თქმა უნდა ეს დაათრგუნულ მდგომარეობაში შეიძლება კონდეს ადამიანს ესე ჩანასახის პოზა ხო, როდესაც აი ესე მოხილი, ესე იგი მას რაღაც უჭირს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, არაცნობიერი ამ შემთხვევაში შესაბამის სიზმარსაც გამოუგზავნის. ხან სიზმარი არის მაგალითად შველის ასე ვთქვათ, სახით გამოგზავნილი რჩევის. იუნგი ამბობდა, რომ სიზმარი კომპენსატორული ფუნქციისაა. და ამ შემთხვევაში თავის წიგნში ძალიან საინტერესო ეპიზოდი მოყავს, წიგნს, რომელსაც ქვია
ადამიანი და მის სიმბოლოები ის აღწერს იმ ეპიზოდს, როდესაც ყავდა ერთი კლიენტი, ძალიან სასიამოვნო მამაკაცი, რომელიც საკმაოდ ხშირად ჩნდებოდა სხვადასხვა საზოგადოებრივ ადგილებში, უყვარდა იქ გამოჩენა, მაგრამ ყოველთვის უკანა რიგებში ჩდებოდა ხოლმე. აი ეს რაღაც ძალიან შეუმჩნევლად. საკუთარ აზრს არასდროს არ გამოთქვამდა, თუ ვინმე არ შეეკითხებოდა. მას ჰქონდა ერთგვარი არასრულფასოვნების კომპლექსი. იუნგს ის უყვებოდა ასეთ სიზმარს. მე ხშირად ვესაუბრები ნაპოლეონს და ალექსანდრე დიდს. და ამაში, რა თქმა უნდა, იუნგისთვის აუცილებელი იყო სცოდნოდა მისი ყოველდღიური ცხოვრების შესახებ, იმიტომ რომ ამას აქვს კავშირი სიზმრის ინტერპრეტაციასთან. და იუნგმა მოახდინა ასეთი განმარტება ამ სიზმრის, რომ ადამიანის, აი ამ კონკრეტული ადამიანის არასრულფასოვნების კომპლექსი კომპენსირდებოდა მისი განდიდების მაინის სურვილით. ესე იგი, ჩვენ ვართ ჰარმონიული არსებები, ჩვენ ვისწრაფვით სრულყოფისკენ და მთლიანობისკენ. ჩვენი არაცნობიერი ამისკენ მოგვიწოდებს. ხან დაგვცინის სიზმარში. გვაჩვენებს ისეთ მხარეებს, გიპერტროფულად წარმოგვიდგენს გროტესკულად, ხო? მაგრამ ამის კითხვა უნდა ვიცოდეთ, რა თქმა უნდა. ეს არ არის ძნელი, მაგრამ ამას უნდა სწავლა და თანმიმდევრული მუშაობა. ყველაფერზე ვისაუბრეთ და ჩვენ მანამდე, მაგრამ აი ამ თემას ვერ შევეხეთ. ვერ იმიტომ რომ არ ვიცით. ის ხო რას ამბობ, ვიცით ახლა, მაგრამ მაინც თქვენი აზრი და თქვენ გაგვცემთ ამაზე პასუხს, აი ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ სიზმარში ყოფნისას, ესე რომ დავარქვათ, სულის თავს თავგადასავალში, დაგეწვა სხეული. დიახ. გაგიღვიძია და დამწვარი ხარ. აი ეს როგორ იხსნება ეს ფსიქოლოგია? ეს ცილდება ფსიქოლოგიის საზღვრებს, ჩემი აზრით ეს უკვე პარაფსიქოლოგიის ოკულტიზმის ასახსნელი საკითხია, იმიტომ რომ ეს მართლაც გამოუცნობი მოვლენებია, რასაც ანუ ეს ნიკუშამ იმიტომ თქვა რომ გააცემის დასაწყისში მე ვახსენე რომ მე ვიცნობდი გოგონას, რომელსაც სახელზე ჰქონდა დამწრობები და მან მითხრა რომ დაესიზმრა რომ ხამე აუთოვებდნენ და რომ გაიღვიძა ესეთ დღეში ჰქონდა კარი და აი რა თქმა უნდა, ასეთი შემთხვევები ხშირია და ის ჩვენ ვერ გვაძლევს იმ საშუალებას რომ ახსნათ ეს, იმიტომ რომ მეცნიერება ჯერ ვერ არის იმ დონეზე, რომ საბოლოოდ ამოხსნას ეს საიდუმლო, რასაც წარმოადგენს სიზმარი. ეს უბრალოდ ჩვენი თეორიებია და რა თქმა უნდა ის არ ამოწურავს. მოდით ნახოთ სიუჟეტი, რომელიც მე მომამზადე, რას ფიქრობენ ფსიქოანალიტიკოსები თუ რა არის სიზმარი, შევეცადე მოკლედ გადმომეცათ თქვენთვის. სიზმარი ძილის მდგომარეობაში სრულიად უნებლიე აღმოცენება და მიმდინარეობა ფსიქიკური შინაარსებისა, უმთავრესად თვალსაჩინო წარმოდგენებისა, რაც ძირითადად უნებლიე ფანტაზიის ობიექტური სინამდვილით შეუზღუდავი გამოვლინებაა. ასე რთულად ხსნიან სიზმარს მსოფლიოს ცნობილი ფსიქოლოგები. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ძილის დროს ფანტაზია იმას წარმოგვიდგენს, რის მიმართვაც განწყობილი ვართ, მაგალითად სასურველს, თუმცა შეიძლება პირიქითაც მოხდეს და დაგვესიზმროს ის, რისიც გვეშინია, გვაღელვებს. გამოკვლევის თანახმად ადამიანი გამით საშუალოდ 5 სიზმარს ხედავს, მაგრამ მხოლოდ ის სიზმარი ამახსოვრდება, რომლის დროსაც ეღვიძება. სიზმრებს ადამიანი ძირითადად სწრაფი ძილის დროს ხედავს. გაღვიძებიდან 5 წუთის განმავლობაში სიზმრის გახსენება ადვილია. 10 წუთის შემდეგ კი უმეტესობას არ ახსოვს თუ რა ესიზმრა. სწორედ ესაა მიზეზი იმისა, რომ დილით ნანახი სიზმარი კარგად ახსოვთ, რადგან ამ დროს ადამიანის ტვინი სწრაფი ძილის უკანასკნელ ფაზას განიცდის. სიზმარს მხოლოდ ვიზუალური მხარე ახასიათებს. მას არ აქვს სუნი და გემო, ან შავთეთრია, ან ფერადი. ხშირად სიზმარი მეორდება. სიზმრის ფიზიოლოგიური საფუძველია ძილის გამო შეკავებულ მდგომარეობაში მყოფი ტვინის ქერქის ცალკეული არეების გამოსვლა ამ მდგომარეობიდან, რაც ზოგჯერ წარმოდგენათა ფრაგმენტულ ქაოსურ მსვლელობასაც იწვევს. ჯერ კიდევ უძველეს დროში აფიქრებდა ადამიანს სიზმრად ნანახი, როდესაც პირველყოფილი ადამიანის ფანტაზიამ შექმნა მცდარი და პრიმატული აზრი სამყაროზე. ადამიანებმა ირწმუნეს, რომ არსებობს ზებუნებრივი ძალები. ეს ძალები კი საგნებშია. მათ ფეტიები უწოდეს. ადამიანთა ცხოველთა და მცენარეთა სხეულში მყოფ ძალებს კი სულები დაარქვეს. ახსნეს სიზმარიც. იგი სულის თავგადასავლად მიიჩნეს, სულის, რომელიც სხეულის ძილის დროს მოგზაურობდა. სიზმრების მიხედვით ცდილობდნენ გაეგოთ წარმატებით ინადირებდნენ თუ არა, როდის იყო უკეთესი ბრძოლის დაწყება, ხელსაყრელი იქნებოდა თუ არა საწყალებლად შერჩეული ადგილი და ასე შემდეგ. სიზმრის მიხედვით შელოცვები და წინასწარმეტყველება გავრცელებული იყო ძველ ეგვიპტესა და ინდოეთში, ანტიკურ საბერძნეთსა და რომში. სიზმრის მნიშვნელობისადმი ინტერესი ადამიანს დღემდე აქვს.
სიუჟეტი მოგვიმზადა მარიამმა. მარიამ დიდი მადლობა. და მე მაინტერესებს იცით რა. ერთი და იგივე სიზმარი, როდესაც ესიზმრება ადამიანს, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ერთი და იგივე სიზმარი, ესე იგი, ხშირად მე მახსოვს ერთი დაახლოებით 10 ჯერ და მე სიზმარი ერთი და იგივე სიზმარი. ოღონდ ერთი, ანუ დღეგამოშვებით კი არა, ერთმანეთის მიყოლებით. აი წლების მანძილზე ბევრჯერ რომ დამსიზმრებია იქ. ესე იგი თქვენ გაწუხებდათ რაღაც გადაუწყებელი პრობლემა, ან ეს იყო რაიმე ტრავმის შედეგი, რომელიც არ იყო, მან ვერ ნახა გამოსავალი, მან ვერ იპოვა თავისი გადაწყვეტის გზა და ის კიდევ და კიდევ გიბრუნდებოდათ პერიოდულად. ესე იგი ორი სიზმარია ესეთი, რომელიც სულ მესიზმრება. ერთი იყო რომ ნათლეჩებთან სახჭეს მრგვალი სარკე იყო და სულ მესიზმრებოდა რომ იქიდან დიდი სქელი გველი გამოდიოდა. და მეორე იყო, თქვი კიდეც, რომ ბაბუა მიყვარდა ძალიან მართლა და მესიზმრებოდა რომ მონსტრად იქცეოდა და მომსდევდა. რა თქმა უნდა, ეს არ შეესაბამება რეალობას. და რა თქმა უნდა, ეს არ იყო ის ფროიდის მიხედვით რაღაც დადგუნული სულბილი. ხო, იმიტომ ძალიან მიყვარდა. ამას. და რო ვიღვიძებდი, ვტიროდი რომ ბაბუა ჩემზე ეს რატო დამესიზმრა თქო. პატარა ვიყავი და იმის მერე თან ბევრჯერ დამესიზმრა. ესეც და ესეც და აი ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ახლა ვერ ახსნით ეთერში, იმიტომ რომ ეს საკმაოდ კომპლექსური პროცესია ამ შემთხვევაში, როდესაც თქვენ რაღაც გესიზმრებათ, კარგია თუ დილით, როცა გაიღვიძებთ და ჯერ კიდევ კარგად გახსოვთ, ყველაფერი ჩაიწეროთ. ზედმიწევნით დეტალურად. უმცირესი დეტალიც კი ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონეა. ფერი, ზომა, სიდიდე, თქვენი გრძნობა, ყველაფერი. ამით თქვენ მიეჩვევით მომავალში სიზმრებთან სწორ მუშაობას. ამის შემდეგ თქვენ რომ დადიოდეთ ფსიქოთერაპევტთან, ის დაგისვამდათ კითხვას, რომელია ამ სიზმარში ყველაზე მთავარი ობიექტი, რომელიც თქვენს ინტერესს იწვევს. აი დაუშვათ გველი, ხო? გველი, ან სარკე. სარკე, როგორი სარკე? ესე იგი თქვენ ახასიათებთ ამ სარკეს. რას წარმოადგენს ეს სარკე? როგორია? რა ასოციაციები გიჩნდებათ ამ ობიექტთან დაკავშირებით? როგორ ფიქრობთ, თქვენი ფსიქიკის რა ნაწილთან ასოცირდება ის? ზიგირისი სიმბოლოა, მაგალითად, შეიძლება იყოს ეს თქვენი დაუშვათ გარეგნობის, მაგალითად, სარკე გარეგნობა, ხო? აი, სარკე ჩემთვის გარეგნობის სიმბოლოა და ვერ ვხვდები გველი რა შურშია. რა თქმა უნდა, შურს შენი სილამაზის. თუ დაგაინტერესებთ მე საკუთარ, აი თქვენ თვითონ როგორ შეგიძლიათ სიზმრებთან მუშაობა, ჩვენ გადაცემის მერე მე შეგვიძლია გითხრათ. ტექნიკა კითხვა მაქვს ისეთი, რომელიც ეთერს გარეთ მინდა რომ დაგისვათ. კი, რა თქმა უნდა, სიამოვნებით. მანამდე მე გეკითხავთ თქვენ გჯერათ სიზმრს, ანუ გისვამთ ასე რომ მე რაღაც ცუდი სიზმარი რომ დამესიზმრება, მაქვს განცდა რომ რაღაც ცუდი უნდა შემემთხვეს და რამდენად გჯერათ? ხო, თქვენ როგორ აგიქვამთ? მე პირადად. დიახ, თქვენი აზრი. მჯერა, იმიტომ რომ საქმე იმაშია, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ შეიძლება არაცნობიერი გვესაუბროს ჩვენს საკუთარ პერსონაჟზე, ჩვენს საერთოდ ცხოვრებაზე და ჩვენს ფსიქიკაზე. გარდა ამისა არსებობენ სიზმრები, რომლებიც პირდაპირ გველაპარაკებიან და იქ არ არის არაფრის გარჩევა საჭირო. როდესაც თქვენ არანაირი ასოციაცია არ მოგდით თავში, როდესაც თქვენ არანაირი სხვა დამუხტული, თქვენ ვერ გზნობთ ამ დამუხტულ ენერგეტიკას, ხო? არ არის საჭირო იმ სიზმრის გარჩევა. ესე იგი, სიზმარი მართლაც იმ ენით ლაპარაკობს, როგორითაც უნდა და ამ შეტყობინების გადმოცემა თქვენთვის. ანუ წინასწარმეტყველება შეუძლია სიზმარს ამის თქმა. კი, და ამერიკელი ფსიქოანალიტიკოსი ამ შემთხვევაში. ადამიანის ესეც არსებობს. იუნგი კიდეც ამბობდა, რომ არ არის აუცილებელი ყოველთვის რაღაც ქვეტექსტი ვეძებოთ სიზმარში და მის ასე ვთქვათ, აი ამ შეიძლება პირდაპირ იყოს კი, შეტყობინებაში კი, აბსოლუტურად. მე ბრძანებია. ბატონო, განსაკუთრებით ბავშვებს ხშირად ესიზმრებათ ხოლმე კოშმარები. დიახ, ეს რატომ? ეს ხშირად ხდება ბავშვობის ასაკში, კი, საკმაოდ ხშირად. ბავშვი, საქმე იმაშია, რომ ბავშვის ფსიქიკა ჯერ კიდევ ისე არ არის, აი, გადატვირთული იმ დაცვითი მექანიზმებით, იმ კომპლექსებით, რომლებიც უკვე ზრდასრულ ადამიანს აქვს და საერთოდ ამბობენ კიდეც, რომ ბავშვს უფრო აქვს კავშირი, მისი ასე ვთქვათ, ეს არხი უფრო გახსნილია. და ვიდრე მისი ფსიქიკა საბოლოოდ ჩამოყალიბდება, ну, საერთოდ რა თქმა უნდა ძალიან ბევრ მოვლენასაც აქვს მნიშვნელობა, ხო? შეიძლება დედასთან სეპარაციის, ესე იგი დედასთან განშორების პერიოდი, როდესაც ხდება ეს ხო ბუნებრივი მოვლენაა და ეს უნდა მოხდეს, როცა ბავშვი მაგალითად ცალკე იძინებს, ხო? ესე იგი რაღაც კრიზისულ პერიოდებს ბავშვი განიცდის, რა თქმა უნდა, და ეს შეიძლება ღამე რაღაცა კოშმარული სიზმრების სახითაც გამოიხატოს. მე მაქვს ერთი შეკითხვა.
მაინტერესებს უბრალოდ, იმიტომ რომ საინტერესო მაყურებელსაც საინტერესებს. როდესაც გესიზმრებიან გარდაცვლილი ადამიანები და გეუბნებიან რაღაცას, რომ შეიძლება სხვა კომპეტენციაში ვერები ამ შემთხვევაში, მაგრამ თქვენი აზრი მაინტერესებს, რომ გეუბნება, რომ ხვალ რაღაც ცუდია მოსალოდნელი და მართლაც მოხდა. ეს უკვე გამოცხადებაა თუ აი აქ სად მივდივართ, რომელ სფეროში მივდივართ საერთოდ? ნაკ რა თქმა უნდა მისტიკა. ეს მისტიკაა? აი მე მოყვები ერთი ამბავს, რომელიც დედაჩემია კავშირში, საერთოდ საკურთხს მე მარიამს მოუყევი გუშინ ეს ისტორია, საკურთხს ყველა აკეთებს, ყველა ოჯახის სახლში, რატომღაც ისე მოხდა, რომ არასდროს არ დავიწყლინა დედაჩემს და დაავიწყდა საკურთხის გაკეთება, დაურეკა ბიძაშვილმა, რომელმაც არ იცოდა საერთოდ არაფერი, დაურეკა და უთხრა, რომ დედაჩემ მშობლები გარდაცვლილი ყავს, რომ მე ვიცოლა ჩემი და ბიძაჩემი დამესიზმრა, მივიყავი სახლში მათთან მისული, ვთხოვე რომ საჭმელი ეჭმია ჩემთვის და თინა ერქვა დედაჩემის დედას და უთხრა რომ იცი რა ნანიმ და სიმონიკამ საჭმელი ვერ მოგვიტანეს და ვერ გაჭმევთ ვერაფერს. აი ეს ხო უკვე სხვა რაღაცა არის არა? აი ვერ ხვდები უკვე რა თემაა. აი თქვენ დავუშვათ თუ გაქვთ ასეთი სიზმარი და თუ ფსიქოთერაპიული მუშაობის დროს თქვენ ვერ იგრძენებთ რომ მის მიღმა კიდევ რაღაც შეიძლება რომ ამოიღოთ თქვენთვის საჭირო და სასარგებლო, იმიტომ რომ ესეც ამ შემთხვევაში ჩვენ ამასაც ვუშვებთ რომ მან შეიძლება თქვენი ფსიქიკისთვის საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ. თუ თქვენ ამას ვერ შეძლებთ ამ მუშაობის პროცესში, ესე იგი იმ სიზმარს უნდა სწორედ იმის თქმა რაც თქვა და მაშინ არაფრის ძებნა აღარ არის საჭირო. იმიტომ რომ მაგალითად ამერიკულ ფსიქოანალიზში აღწერილია ესეთი ეპიზოდი, როდესაც ვაჟი ხედავს ასეთ სიზმარს, დედა ყავს ავად, ხანგრძლივად, ძალიან დიდი ხანია უკვე ყავს ავად. და ხედავს სიზმარს, რომ მიდის, უახლოვდება კუბოს, რომელიც დგას ოთახში, ნელ-ნელა უახლოვდება და გრძნობს რაღაცა ძალიან დიდ საშინელებას, ტრაგედიას და არ უნდა რომ დაიჯეროს, რომ ეს მისი დედაა. მაგრამ გრძნობს ამას მაინც და რეალურად რომ იღვიძებს რამოდენიმე დღეში დედა კვდება. აი მაგალითად ამ შემთხვევაში ფსიქოლოგები იტყვიან რომ მოხდა ადაპტაცია, ეს იგი წინასწარ მოემზადა. წინასწარმეტყველური სიზმარი იყო. ამ სიზმარმა ის მოამზადა აი ამ ტრაგიკული მოვლენისთვის. და ერთგვარად მან უშველა, იცით, აი თვითონ მე ის პაციენტი ლაპარაკობდა რომ ამ სიზმარმა ძალიან დიდი დახმარება და ამისათვის თუ არანაირი წინაპირობა არ არის თქვა ადამიანი ავად და გესიზმრება რომ გარდაიცვალა. ამ შემთხვევაში უკვე სიზმრებია მსგავსი. რა თქმა უნდა ეს არ არის მართალი. ამ შემთხვევაში უკვე სხვა მეტაფორული შინაარსი აქვს ამას და მაშინ არის შანსი იმისი რომ საინტერესო თქვენთვის სასარგებლო ინფორმაცია ინტუიციაზე რამდენად არის დამოკიდებული ზოგადად სიზმრები? ინტუიციაც კი რა თქმა უნდა ასეთ ადამიანებს ხშირად შეიძლება დაესიზროთ ასეთი სიზმრები წინასწარმეტყველური კი სახე რო ჩამოგტირის, მოდი. არა, სახე არ ჩამოგტირის, იმიტომ რომ საერთოდ ფსიქოლოგს რო უსმენ, ყოველთვის წყნარდები და ჩუმდები და უსმენ. იცი რა არის? სიზმრების ახსნას რაც შეეხება იქნება აი კონკრეტულად მაგალითად გუშინ დამესიზმრა სიტყვაზე, გუშინ საინტერესო სიზმარი დამესიზმრა. შენ იცოდი რომ დღეს სიზმრებზე უნდა გვესაუბრა და ამიტომ აი სიტყვაზე ვამბობ. სიტყვაზე ვამბობ ყოველ შემთხვევაში დავლია ბევრი სიზმარში. და მაგარი მთვრალი ვიყავი. აი ეს რას ნიშნავს? რატომ? რას ნიშნავს თქვენთვის ბევრი დალევა? არა, რა არის? ჩვენ ესე ვერ ავხსნით ამას. ანუ ჩვენ უნივერსალურად. ანუ იმისათვის რომ ჩემი სიზმარი არ არის. რა თქმა უნდა. უნდა მივმართოთ ფსიქოანალიტიკას. თავიდან კი, რა თქმა უნდა, რომ გაიგოთ როგორ შეიძლება მათთან მუშაობა. რა თქმა უნდა. მე ამას ვერ ახსნით, რომ ეს თქვენი სიზმარია. აი, ყოფილა შემთხვევა, რომ კლდიდან გადმოვარდნილ ვარ და შეკივლებით გამომიყვანცი. აი, რატო გადმოვარდი? მოდით შევთანხმდეთ, რომ ჩვენ სიზმარს ვერ ახსნით ყოველდღიური ცხოვრებისგან მოუწყვეტლად. და თქვენი პიროვნებისგან დამოუკიდებლად. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ამას მე ვერ გავაკეთებ. შემიძლია რომელიმე ეპიზოდი მოგიყვანოთ უბრალოდ აი სიზმრისა როგორ აიხსნა ეს სიზმარი. ანუ აი უკეთრად ის რომ აი ვირთხარო და გესიზმრება და აუცილებლად რაღაცას დაკარგავ რო გეტყვი ეს ისულელეა. კი, რა თქმა უნდა. აი კონკრეტული შემთხვევა იქნება მაგალითად. კი, რა თქმა უნდა. აი მაგალითად ერთ-ერთ თანამედროვე იუნგენელ ანალიტიკოს რობერტ ჯონსონს თავის ციკლში აქვს მოყვანილი ესეთი ეპიზოდი. მას ყავდა პაციენტი ქალი
რომელსაც დაესწრო შემდეგი რამ დავკარგი ავტომობილის გასაღები და ვერ პოულობდი. მე გამახსენდა რომ ქმარს ქონდა ეს გასაღები. შემდეგ გამახსენდა რომ ძმას ყავდა წაყვანილი ეს მანქანა. ვეძახი მათ და ვერ ვაგონებ. არ ესმით ჩემ. თითქოს დაყუდნენ. უცბად ვხედავ ჩემს მანქანას, რომელშიც ჯნდება უხეში შეხედულების ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც იტაცებს ჩემ მანქანას. მიდის, მე ვრჩები, უძლური, უსუსტური, არ ვიცი როგორ გავუმკლავდი სიტუაციას. რა თქმა უნდა, ეხლა აი როგორც თქვენ მოყევით დავლია ბევრი და შესაბამისად მდგომარეობაში აღმოჩნდი, ესე რომ მოეყოლა ეხლა ამ ადამიანისთვის, პაციენტს, ხო, ჯონსონისთვის. ის ვერაფერს ვერ ახსნიდა, მაგრამ მან იცოდა ამ ქალის ცხოვრების შესახებ. მან იცოდა რომ ეს ქალი იყო ძალიან გადატვირთული სამსახურში, რომ ძალიან ბევრი მოვალეობა, ვალდებულება ჰქონდა აღებული საკუთარ თავზე, რომ პედაგოგიური მოღვაწეობაც ჰქონდა და თავის საკუთარ თავს და ოჯახს ვერ უთმობდა დროს საერთოდ. ეხლა ეს ვიცით, ხო? ხამის მერე რა იწყება? რა სიმბოლოს აღნიშნავს მაგალითად ქმარი და ძმა ქალისთვის? კონკრეტულად ამ ქალისთვის. ქმარი და ძმა მასში ასოცირდებოდა როგორც მედიტაციის, რელაქსაციის, ფსიქიკის მისი იმ ნაწილის გამოხატულება, რომელიც საკუთარ თავზე კონცენტრირების საშუალებას აძლევდა. და ის ისვენებდა ამ სიტუაციაში, ამ მდგომარეობაში. მანქანა იყო აი ამ გადატვირთული ვალდებულებების და სამსახურის სიმბოლო. აი ის უხეში მამაკაცი, რომელმაც გაიტაცა, ეს კი იყო პირველობის სურვილი ყველგან და ყველაფერში. და როდესაც ეს ყველაფერი შედგა, აი როგორც პაზლი ქმნის სურათს, ამ ქალისთვის გახდა გასაგები. სიზმრის ინტერპრეტაცია ამ შემთხვევაში აღმოჩნდა მისი საუკეთესო მრჩეველი. ის მიხვდა, რომ ასე ცხოვრების გაგრძელება შეუძლებელია. ეს იყო ერთგვარი რეკომენდაცია და ამის მერე ქალმა კარდინალურად შეცვალა თავისი ცხოვრება, რა თქმა უნდა და შესაბამისად მოხდა ბალანსი. ქალბატონო ანა, არსებობს შავ-თეთრი სიზმრები, როგორც ფერადი, ასევე შავ-თეთრი. აი ეს რით აიხსნება? ესეც ფსიქოლოგიურია. არსებობს სიზმრების რამოდენიმე კატეგორია კი და შესაბამისად ამასაც აქვს მნიშვნელობა, რამდენად შეფერადებულია სიზმარი, რამდენად შავ-თეთრია. ზოგი ამბობს, რომ საერთოდ ვერ ხედავს ფერად სიზმრებს. ზოგ საერთოდ არ ახსოვს. ზოგ საერთოდ არ ახსოვს. ეს უკვე განდენის. მე არ მახსოვს, ბოლო 2 წელია. დაცვითი მექანიზმია. ეს ფსიქიკის ვიღვიძებ, ის მახსოვს, კარგი იყო თუ ცუდი. მაგრამ რა დამესიზმრე კონკრეტულად არ მახსოვს. ნუ ძირითადად რა თქმა უნდა, სულ არა. საერთოდ ადამიანს ამახსოვრდება ყველაზე უფრო კარგად ბოლო სიზმარი. ბოლო გამოღვიძების თანავე. ანუ ხამეში ადამიანს ესიზმრება რამდენიმე სიზმარი ესიზმრება მე როგორც ვიცი და ბოლო გაღვიძებისას როდის რა სიზმარს ხედავ და ის სიზმარი ახსოვს ყველაზე კარგად. ანუ როცა სიზმარს ხედავ, მაშინ რომ გაგეღვიძება, ეგ სიზმარი გახსოვს იდეალურად. მე როგორც პრინციპი. აი ეს ხუთი სიზმარი რამდენი ხნის განმავლობაში მიმდინარეობს? ამბობს ერთი კატეგორია ადამიანების რომ არის 3-4 წუთი, ამბობს მეორე კატეგორია რამდენიმე წამი, ზოგი ამბობს საათი. რა თქმა უნდა, თითოეული მათგანი შეიძლება გრძელდებოდეს საკმაოდ მცირე დროის მანძილზე, ზოგიერთი შეიძლება 9 საათიც და 40 წუთიც გრძელდებოდეს. გააჩნია. აი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კარგად გვამახსოვრდება ბოლო სიზმარი, აი ანალიზისთვის, ხო, ფსიქოანალიზისთვის უფრო საინტერესოა პირველი სიზმარი. იმიტომ რომ უფრო ფსიქიკის უფრო ღრმა შრეებიდან ამოდის. როგორ უნდა? არა უშავს არსებობს მეთოდიკა, თანამედროვე ანალიტიკოსებმა შეიმუშავეს ახალი მეთოდიკა, რომელიც აძლევს ადამიანს იმის საშუალებას, რომ ის სიზმარიც კი რა მეთოდიკა თუ შეიძლება გითხრათ? კი, ზოგადად შემიძლია მოვხაზო, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავიგოთ რაზე იყო ეს სიზმარი. უბრალოდ ამ შემთხვევაში ადამიანი თვალებს ხუჭავს და აი ზუსტად აქტიური წარმოსახვის მდგომარეობაში იმყოფება და ის ყვება ამ სიზმარს. ის ყვება ამ სიზმარს, რა ახსოვს და რა არ ახსოვს. ქალბატონო, ეც რა მაინტერესებს, ნიკუშა უგონდა შეგატყუდა. ბევრი ადამიანი მოგმართათ სიზმრების განსახილველად, ასე ვთქვათ. საქმე იმაში, რომ სიზმრების განსახილველად არავინ არ მომართავს. ეს არის ჩვენი ფსიქოთერაპიული პროცესის განუყოფელი ნაწილი. ანუ ყველა კარგია თუ ადამიანს ახსოვს თავის სიზმრები. თუ არ ახსოვს, ჩვენ ვმუშაობთ ასეთი სახით და როდესაც ის გაიხსენებს ამ სიზმრას, აქ უკვე იწყება ამ სიზმრის დამუშავება. ამ სიზმარი დიდ როლს ასრულებს ადამიანის. რა თქმა უნდა, იცით რა, ჩვენ ხომ ფსიქოთერაპიის დროს ვცდილობთ, რომ ადამიანის ფსიქიკაში მოვახდინოთ მისი ინტეგრირება, რომ ის იყოს ერთი მთლიანი,
რომ მან აღიაროს თავისი ჭრილოვანი როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი თვისებები, რომლებსაც არ იღებს, რომლებსაც კეტავს სადღაც ჯურმულში და არადეკვატურ სიტუაციაში შეიძლება ამან ისე იფეთქოს, რომ საერთოდ გამოიწვიოს ადამიანის დაშლა. და აი ზუსტად სიზმარი გვეხმარება ის რადგან არაცნობიერი სენა, გვეხმარება ამაში ძალიან, ამიტომ რა თქმა უნდა ადამიანმა შეიძლება სპონტანურად მოიტანოს სიზმარი, მაგრამ მე ყოველთვის ვთხოვ ჩემს კლიენტებს რომ დაიმახსოვრონ და თუ ახსოვთ ჩაიწერონ. იცით რა მაინტერესებს? აი სიზმრების შედეგად, აი ყოველთვის ჩაწელის შედეგად, იმის შედეგად რომ ამახსოვრდებათ ყველაფერი, შეიძლება ადამიანმა თავის ცხოვრება, ასე ვთქვათ, წარმართოს. რა თქმა უნდა, ის თუ გაიგებს ამ მეტაფორულ ენას და კარგად წაიკითხავს ისე როგორც დაუშვათ ის მას ესაუბრება, მაშინ გამოიყენებს ამას თავის ასიკეთად. რა თქმა უნდა, ადამიანის ინდივიდუაციის პროცესში, როცა ადამიანი ეძებს საკუთარ თავს და ის მას პოულობს, ძალიან მნიშვნელოვანია. და თუ შეიძლება რომ სიზმრები მართო, აი შენ თვითონ ადამიანი რომ განსაზღვრო რა უნდა დაგეს სიზმრს ან არ დაგეს სიზმრს. შეიძლება ეს უკვე იცით ისეთი სფეროა, რომელიც ასე ვთქვათ საკუთარ თავს რომ შთააგონებ, ხო, რაღაცა ისეთი პოზიტიური განწყობის სფეროში გადავდივართ ამ შემთხვევაში. მე რასაც ვეტყოდი ადამიანებს უთხარით საკუთარ თავს, რომ კარგად დაიმახსოვროთ სიზმარი, რომელიც და ქალბატონო, ეს რა მაინტერესებს, როგორ შეიძლება ადამიანი, აი მაგალითად ეხლა ნიკუშა იყოს დარწმუნებული, რომ ეს ნამდვილად ამის სიზმარეა და არა ის, რომ ფსიქოლოგმა მიიყვანა იმ დასკვნამდე. ფსიქოლოგმა ვერ მიიყვანა, იმიტომ რომ პასუხები იყო ნიკუშას. გასაგებია მაგრამ და ნიკუშა კიდევ გარდა იმისა რომ პასუხობდა ამ კითხვებზე, გარდა ამისა ქონდა სხეულის მიერ რაღაცა შეგრძნებები. და ზუსტად იმის დამადასტურებელია რომ ეს ნამდვილად იუნგი ამბობდა, როდესაც თქვენ რაღაცა გაგიჩხაკუნებთ და ენერგეტიკული დამოხტვა იგრძნობა ამ დროს. ზუსტად ეს ის არის. და იქნება ეხლა წარმოიდგინა ეს ყველაფერი. არა, გამორიცხულია. ძალიან საინტერესო. მე მგონი ძალიან ბევრი ადამიანს დააინტერესებს დღევანდელი გადაცემის შემდეგ თავისი სიზმრები. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა რომ მიყავით ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა. მადლობს თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. დილის გადაცემა კი გრძელდება. მოდით ახლა ცოტა განვიტვირთოთ და მუსიკას დაგიტოვებთ ეთერში.